ისევ გლოცავთ ყველას. კვლავ გისურვებთ ყოველგვარ სიკეთეს. გისურვებთ სიყვარულს, ღვთისა, მოყვასისა და საკუთარი თავისაც. რა თქმა უნდა, არა ეგოცენტრული გაგებით. თუ გვინდა რომ გავიზარდეთ სულიერ, თავისუფლად მართებს შიში ღვთისა და სიყვარული ღვთისა. შიში და სიყვარული, სიყვარული და შიში. ეს ორივე ერთისადმი ადეკვატური დამოკიდებულებაა. იმიტომ რომ მე ნუ მაწვევიან ბავშვები, ცოტა გაიყვანენ. მაწვევიან. იმისა რომ ადამიანი არ ჩავარდეს გეებიაში, არ ჩავარდეს ისეთ მდგომარეობაში, უკვე აქ მიწაზე, რომელიც წარწმენის საწინდარია, ეს შიში უნდა გქონდეს ადამიანს. იმიტომ კი არა, ღმერთს სიამოვნებს ადამიანის დასჯა. არამედ თვითონ ადამიანმა არ გააკეთოს ისე და არ გამოიყენოს თავის ცხოვრება უკუღმა და თავისი ნება უკუღმა და არ ჩავარდეს ისეთ მდგომარეობაში, რომელიც მას წარწმენისაკენ მიაქარებს. ამიტომ ძალიან ყურადღებით უნდა ვიყოთ ჩვენი გულისადმი, ვიძარენი უნდა ვიყოთ ჩვენ, როგორც გონებით, ისევე გულით, რომ დაცული ვიყოთ ყოველსაგან ბოროტის. ადამიანი, რომელიც ბოროტებას აკეთებს და არ უნდა სიკეთის გაკეთება, იგი მისაწვდომია ბოროტებისადმი თვითონ და ადვილად დამარცხებადია. ადამიანი, რომელიც სიკეთეს აკეთებს და მისი გული და გონება გამტკიცებულია სიკეთეში, იგი წარემატება და სიკეთეს იზიდავს. ამიტომ ნებისმიერი ადამიანი, ვინც შეცდომილია, ვინც თომილებაშია, ვინც სოდვაშია, უნდა გამოვიდეს ბოროტების კეთების, ხეშადროთა მდგომარეობიდან, უნდა აუცილებლად არ წარიკვეთოს სასო, არ ჩამოყაროს ხელები, არ დაყაროს ფარხმალი და წინ უნდა იაროს, რომ მოინანიოს ბოროტება და ისევ კვლავ და კვლავ სიკეთის კეთებას მიყოს ხელი. თუ არ უნდა რომ ჩავარდეს დემონთა ხელში, უკვე აქ მიწაზე და შეპყრობილი გახდეს. თუ არ უნდა რომ აქ მიწაზე უკვე ჯოჯოხეთური ტანჯვა და სულიერი დისკომფორტი განიცადოს. ადამიანს სჭირდება დიდი გონიერება, დიდი გულის სიფრთხილე, დიდი გულის სიფხიზლე, დიდი გონების სიფრთხილე და გონების სიფხიზლე. გული გარდა გზნობისა აზროვნებს, გონება გარდა აზროვნებისა გზნობს. იესოს ლოცვაში გამთლიანებული ადამიანი, ასკეზაში გამთლიანებული ადამიანი მოგკვეთს ყოველგვარ ბოროტებას მისი ცხოვრებიდან. მოგკვეთს რა ყოველგვარ ბოროტებას, გზა ეხსდება მას და იზიდავს, როგორც მაგნიტი იზიდავს რკინას, ისე იზიდავს სიკეთესა და მადლს. ამიტომ მოდით ყველა გზაზე ჩვენი ცხოვრებისა ვიყოთ გვიძარები და ღვთის შიშსა და სიყვარულით ახსნით. შიში ღვთისაც მინდა, იგი არ არის ტერორიზირებადი, მატერორიზირებელი, უზურპირებადი შიში, რომელიც ადამიანს სისხლს გაუყინავს ძარღვებში. შიში ღვთისა ეს არის წმინდა და გამათბობელი, მაცხოვნებელი, ადამიანის ანთებელი შიში, მისი სულიერი ძალების ანთებელი შიშია. ის, ვინც თავს იმართლებს ღვთის წინაშე, ამპარტავნებით და ის, ვინც ღვთის შიშს არ ემორჩილება, იგი უცხო ხდება სინანულისაგან. ის ადამიანი, ვინც სხვებს განიკითხავს, სხვა ცოდვილებს თუნდაც და თუნდაც შეცდომილებს, კი ბატონო, ყველას რაღაც მოეძებნება პირველ რიგში იმას, ვინც განიკითხავს, იმას მოეძებნება შეცდომა და ცოდვილი. ვინც სხვას განიკითხავს, იგი თავისი გულიდან და გონებიდან დევნის სინანულს და ცილდება მას მადლი. ადამიანი, რომელიცაც ეზიზღება ტანჯული, ეზიზღება მქონელი, მათხოვარი, გაჭირვებული, ცოდვილი თუნდაც, რომ აი საზიზღარი ნახე რა ცოდვაშია და ზიზღითა და აპარტავნებით ცხვირაბზუებული უყურებს, ის ადამიანი შორს არის სინანულისაგან. თუ გონება ადამიანისა და სულიერი გზნობები დაემდაბლებენ თავს, დაამდაბლებს ადამიანი. თავის სექსუალურ, თავის სხეულებრივ, თავის ხორციელ, თვითმაამებლურ, ხეცურ ინსტინქტებს დაამდაბლებს და თავის ცხოვრებას მართლმადიდებლური ასკეზის ფუნდამენტზე, სვეტზე ააგებს, მაშინ იგი ნებისმიერ დაბრძოლებაში დაუბრკოლებლივ გავა და გაიტანს ნებისმიერ დამაბრძოლებელ წინააღმდეგობას. ადამიანი, რომელსაც სინანული აქვს და რომელიც ქრისტეს მიერ სასწაულად შიშითა და სიყვარულით არის აღსილი, იგი როგორც მოსე გავიდა თავისი ფერით ზღვაში, გააყო ზღვა, ასევე გაიპობა მის წინაშე ყველა წინააღმდეგობა და პირის გახსნის ყველა უფსკრული და ყველა ასე ვთქვათ დამაბრძოლებელი სახე, საფრთხე, სტიქია გაშორდება მას ყოველგვარი ბოროტება და გახსნის გზას, თვითონ გაიხსნება გზა უფლის კურთხევით მის წინაშე. ადამიანი, რომელიც მხოლოდ ლაპარაკობს ყვირის და სხვას განიკითხავს, უძლელია, უკულტუროა, აგრესიულია, ბოღმაა და სხვას განიკითხავს და მხოლოდ სხვას მიუთითებს, სხვისი გამოსწორებით იწყებს, ეგრეთ წოდებული სხვისი
სრულყოფილებით იწყებს თავის სრულყოფილებას, იგი შორს არის სასופველისა. შენი თავით უნდა დაიწყო. სიბრძნე ზუსტად წმინდანთა იმაშია, რომ შენი ცოდვებილობა შეიმეცნო, შენი დაცემულობა შეიმეცნო. შეიმეცნო რა არის ღვთისნება შენზე, ამა თუ იმ ეტაპზე შენი ცხოვრებისა. ამიტომ მოდით ისევ და ისევ ცოდვებს მოვერიოთ ღვთის სახელით, ღვთის ძალით. ჩვენით ვერაფერს ვერ ვიზავთ. თიხა თავითვისით ვერ გამწმენდა, ვერ მცხონებელას. თიხა ვერც ბალახი თავისთავად ვერ განიწმინდება, დაიწვას შეიძლება. ამიტომ ფრთხილად უნდა ვიყო. ჩვენ ვეცადოთ, რომ ღვთის მადლით დავტოვოთ ეს ცოდვები. ღვთის მადლით ჩვენც მოვიდომოთ, რომ ღვთის მადლი ყოველთვის შეგვეწევა თუ ჩვენ მოვიდომოთ. თუ ჩვენ არ გვექნება სურვილი, მაშინ ღვთის მადლი ძალით არ გვაცხონებს და მექანიკურად არ შეიძლება ადამიანი ჯვარი იტვირთოს მექანიკურად, გინდა არ გინდა დაიდე თავზე ჯვარი ესე არ. მაშინ სხვა რაღაცა შეიძლება შეგეთქვას. ამიტომ უნდა ფრთხილად ვიყოთ. გავაძლიეროთ ლოცვა, გავაძლიეროთ ვედრება, მუდამ ვილოცოთ და გაგვშორდება ბოროტი და გაგვშორდება დემონი. მუდამ ვილოცოთ და ნებისმიერი დაბრკოლება გადალახული იქნება. მუდამ ღვთის ხსოვნაში, ღვთის შიში, ღვთის სიყვარულში, იმედში ვიყოთ და ვიტყვი რომ დიდი იმედი და სასუება უნდა გქონდეს გამარჯვებისა. პირველ რიგში ჩვენს თავზე და საკუთარ თავზე ვინც გაიმარჯვებს, ის არის ძლეთან ძლე, თორე სხვაზე გამარჯვება იმდენად დიდი და ძლიერი არ არის. საკუთარ თავზე გამარჯვება ყველაზე ძლიერი. ვინც საკუთარ თავზე გაიმარჯვებს, საკუთარ ცოდვებს, საკუთარ ბოროტებაზე ღვთის მადლით, ის უძლეველია. თუ დაეცა, კი ადვილად ადგება. მოდით, ნუ გავასუქებთ ჩვენს სხეულებს, ნუ გამოვყვებავთ ჩვენს სხეულებს და ჩვენს მხოლოდ ყოფას ეკონომიკური პრობლემების ყვებისა და ეკონომიკური პრობლემების გადაწყვეტის ვთქვათ საკითხებს ნუ შევწირავთ. ნუ შევწირავთ ამ ძვირფას ცხოვრებას, ძვირფას დროს მხოლოდ ჭამას მისცა, ჩაცმა დახვევისა და ფართის მოწყობის და გარემონტობის და მანქანებისა და გადაადგილების ტექნიკური საშუალებების მხოლოდ სრულყოფილებას. ვეცადოთ უფრო სულიერ სრულყოფილებას მივხედოთ. თუ არ მინდა რომ ამ ყველაფერში ისეთი ფერფლი შემოიპაროს, ფერფლი, რომელიც ყველაფერს დაწვავს, შემიძლია და ყველაფერს დაფერფლავს. თორემ ვერაფერს ვერ წაიღებს აქედან ადამიანი და არაფერი არ შერჩება აქ. თავის სხეულით სხვა ისიც ვერ მიახაკება. ამიტომ ვეცადოთ რომ ფერფლად არ გვექცეს ის რაც ბევრი აგროვებს. ვაგროვებთ ზეთაცა სასუფეველში ჩვენი სიმდიდრე და მაშინ ვიქნებით ყველაზე დიდარი. მაშინ ვიქნებით ყველაზე დიდარი მქონებელი და ყველაზე დიდარი და ყველაზე მეტად ვთქვათ დიდი საუნჯეს მაშინ ვფლობთ. მინდა რომ დაგვრჩოთ ყველა გისურვოთ სულიერი წინსვლა, ბარაკა, ყვავი, როგორც სულიერი შედეგა მატერიალური ჯანმრთელობას, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში პირველ რიგში ვეძიებდეთ სასუფეველსაც ცათასა და სიმართლესა მისსა, დანარჩენი ყოველივე შეგეძინოს თქვენ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესის, სიყვარული ღვთისა და მამისა და ზიარება სულისას მოგეს. იყოს თქვენ ყოველთა თანა.